ხუცუბნის სკოლის მოსწავლეებს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის გამო გაკვეთილები გაუცდათ. განცხადება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ეკუთვნის. პეტრე ზამბახიძე ირწმუნება, რომ ჩაშლილი სასწავლო პროცესის შესახებ მოსწავლეები პარტიის მიერ მოპოვებულ ვიდეომასალაში საუბრობენ, თუმცა მათი გასაჯაროებისგან ზამბახიძემ დღეს თავი შეიკავა. ბრალდებას აჭარის განათლების სამინისტროში აბსურდული უწოდეს. სკოლის მოსწავლეებიც კი მიიყვანეს სამუშაო შეხვედრაზე, ესე შეხვედრაზე, რომელიც საარჩევნო ფორმატის იყო. ეს რა თქმა უნდა დარღვევა და არასწორი ნაბიჯი. მე მოუწოდებ ხელისუფლებას, რომ თავი დაანებოს ასეთი რესურსის გამოყენებას, იმიტომ რომ ყველა ეს ფაქტი მოხდება იმ ანგარიში, რომელსაც დამკვირვებელი ორგანიზაციები დადებენ და გარდა ამისა გვაქვს ინფორმაცია, რომ მიმდინარეობს სკოლის დირექტორებზე და პედაგოგებზე, ესე ვთქვათ, მუშაობა ბრჭყალებში, მუშაობა იმისთვის, რომ მოაგროვონ სიები და ხარდამ ჯერები მიიყვანონ არჩევნებზე ქართული ოცნებისთვის. რეალურად ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ სამინისტრო არანაირი დირექტივა არ მიუცია რესურს ცენტრისთვის, შესაბამისად არც რესურს ცენტრს არ გაუცია შესაბამისი თხოვნა, ბრძანება ან განკარგულება დირექტორისთვის. ანუ მე კიდევ ერთხელ ამბობთ, რომ სამინისტროს მხრიდან მითითებები, რომ საგაკვეთილო პროცესი პირიქით მინდა გითხრათ, რომ ძალიან მკაცრად კონტროლდება, რომ საგაკვეთილო პროცესი ყველა სკოლაში ჩატარდეს სრულად.